კონფერენციების, რაც მე ახლა უცებ აღმოვაჩინე, არის ის მართლაც ძალიან საინტერესო გამოცდილების გაზიარება, რომელსაც ახლა კოლეგები აკეთებენ. იმიტომ რომ ქარბატონი ანას პრეზენტაციის შემდეგ, ჩემ პრეზენტაცია ზუსტად ციფრულ რესურსებზე არის მორგებული და ძირითადი მიზანი ჩემი ეს იყო, რომ მოსწავლეების ზეპირმეტყველების განვითარებაში გამომეყენებინა ციფრული რესურსები, ამით განვითარებინა მათთვის ელექტრონულ რესურსებზე მუშაობის უნარჩვევები და ხელი შემეწყო ასევე ზეპირმეტყველების განვითარებისათვის. მე კომპლექსური დავალება გავაკეთე მეხუთე კლასში. უნდა გითხრათ, რომ წელს დაიწყო ამ კლასმა უცხოური ენის შესწავლა, მეორე უცხოური ენა რუსული ენის შესწავლა და საკმაოდ განსხვავებული კონტინგენტია კლასი ბავშვების, იმიტომ რომ ჩემი სკოლა გარეუბანში არის და არის ისეთი ქალაქის გარეუბანშია ცოტათი და არის ისეთი, უნდა გითხრათ, რომ არიან ბავშვები უფრო განსხვავებული სოციალური ფენის და მათთან მუშაობა ძალიან საინტერესო და საკმაოდ რთულიც არის. ჩემი დღევანდელი გამოსვლის მიზანი არის ჩემი პრეზენტაციის გაზიარება, გამოცდილების გაზიარება. კლასში 26 მოსწავლეა, არ მყავდა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე. თემა, რომელზეც გავაკეთე, იყო წელიწადის დროები. ეს იყო მეორე სემესტრში, ფაქტიურად როდესაც საამბანო პერიოდი უკვე დასრულებულია და ბავშვები ასე თუ ისე უკვე ფლობენ გარკვეულ სამეტყველო უნარჩვებს და მათ ჰქონდათ ასეთი დავალება, უნდა გაეკეთებინათ პრეზენტაცია ჩემი საყვარელი წელიწადის დრო. დავალების პირობა გახდა შემდეგი: ციფრული რესურსის ვსწავლობთ თამაშის გამოყენებით და აქვე აღნიშნავ, რომ ეს რესურსი ფაქტიურად ამაზე მუშაობაც მომიხდა საგაკვეთილო პროცესში, იმიტომ რომ ბავშვები არ იცნობდნენ ამ რესურსს და მათთან ერთად რამდენიმე გაკვეთილი ჩავატარე ისლის კაბინეტში, სადაც ამაზე ვიმუშავეთ. ამ რესურსის გამოყენებით შექმენი ილუსტრაცია თემაზე. Моё любимое время года. И гаакете зепири презентация თანაკლასელების წინაშე. ისაუბრე შენ საყვარელ წელიწადის დროზე, ამინდზე, მის მახასიათებლებზე. აღნიშნე, რატომ გიყვარს ეს დრო და რომელი თვე არის შენთვის საყვარელი. სწორად წარმოთქვი სიტყვები, დაიცავი ენისათვის დამახასიათებელი ინტონაცია და მახვილი. აქვე აღარ დაკონკრეტები, არ ჩამოვთვლი, მაგრამ მნიშვნელოვანი და ყველაზე საჭირო ელემენტი, რაც ამისთვის იყო საჭირო, ეს იყო ლექსიკური ერთეულები, რომელი ნასწავლი ლექსიკური ერთეულები წელიწადის დროების შესახებ, ბუნების მოვლენები, ფენები, ფერები და გრამატიკული მასალა, რა თქმა უნდა, არსებითი სახელის ცეცარტავ სახელთან შეთანხმება. საკვანძო შეკითხვები: რა, როგორ, რა სტრატეგიები უნდა გამოვიყენოთ, რომ ავითვისოთ საჭიროენობრივი მასალა, როგორ, რა სტრატეგიების გამოყენებით წარმოადგინო პრეზენტაცია ჩემი საყვარელი წელიწადის დროის შესახებ. აქვე არის სამიზნეცნებები, ეს ჟანრი, სამეტყველო ქმედება, ენებრივი საშუალებები, რომლებიც ასე გავწერე, რახან დროში მინდა რომ ჩავეტიო. ძირითადი რესურსი, რომელთაც ამ კომპლექსურ დავალებაზე ვიმუშავე, გახლდათ რუსული ენის სახელმძღვანელო ბარსეგოვას ავტორობით და დამატებითი რესურსი გახლდათ ციფრული საგანმანათლებლო რესურსი ვრემენა გოდა ი სლავარი ვრემენა გოდა. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა ძირითადად სამ ეტაპად წარიმართა. პირველი ეტაპი, ეს იყო დავალების პირობის გაცნობა, კომპლექსური აქტივობა პირველი, კომპლექსური დავალების პირობის გააზრებაზე ორიენტირებული შეკითხვები, ანუ რა მახასიათებლები აქვს პრეზენტაციას, არსებობს თუ არა რაიმე ფრაზები, რაც გვჭირდება პრეზენტაციის წარსადგენად, რომელი და აქვე მისალმება, საკუთარი თავის წარდგენა, მადლობის გადახდა, არსებობს თუ არა რაიმე ფრაზები, რაც გვჭირდება ინფორმაციის გასაცემად, დამოკიდებულების გამოსახატად, თქვენი სიტყვებით ჩამოაყალიბეთ, რას შეეხება მოცემული დავალება
დავალება, რომელზეც თქვენ რამდენიმე გაკვეთილის განმავლობაში უნდა იმუშაოთ. უნდა გითხრათ, რომ მსგავსი პრეზენტაციები ბავშვებს არ ჰქონდათ გაკეთებული და ამიტომ უკუკავშირს ხებულობდი მათგან, რომ მესწავლებინა რა არის პრეზენტაცია, როგორ უნდა გააკეთონ, როგორ უნდა წარმოაჩინონ თავიანთი ცოდნა და ასე შემდეგ. მეორე ეტაპი ძირითადად მოიცავდა კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას, ეს შუალედური ეტაპი იყო, რომელმაც მოიცვა 6-8 გაკვეთილი. ერთ-ერთი აქტივობა, როგორც უკვე აღნიშნე, ეს იყო მეხუთე კლასი, ასეთი იყო. შემდეგი აქტივობა, მოისმენე სიტყვები, დაასახელე პირველი ასობგერა, წინასწარ მომზადებულ ბარათზე დაწერე ყველა სიტყვის პირველი ასობგერა. ხოლო შემდეგ აქტივობაში, აქტივობა წვილებში მუშაობა გახდა, პატარა ტომარაში მოათავსეთ ბარათები პირველი ასობგერებით, ამოიღეთ რიგრიგობით და დაასახელეთ სიტყვა. ხოლო შემდეგ ამ სიტყვებით ბავშვები ადგენდნენ 3-5 სიტყვიან წინადადებებს. შემდეგი აქტივობა, როგორც იცით, ჩვენი უცხოენის სწავლის ერთ-ერთი მიმართულება გახლავთ მოსმენა. ეს იყო ილუსტრაციაზე მუშაობა. მოსმენამდე მცენარე ცოდნის გააქტიურების მიზნით მოსწავლეებს შევთავაზე კოგნიტური სქემა, ეს იყო გონებრივი იერიში კოლაბორაციული სწავლება, ანუ ბავშვების ვაჩვენე პრეზენტაცია, რომელზეც თვითონ უპასუხეს კითხვებზე, თავიანთი ასოციაციებით ამოიცნეს, რომელი წელიწადის დროა, დაასახელეს ამ წელიწადის დროების ნიშნები და აქვე უნდა აღნიშნო, რომ კონკრეტულად აი ეს ყველაფერი იყო მოსმენა. შემდეგი აქტივობა, მეხუთე, ეს იყო მოსმენის დროს მუშაობა. ბავშვები, მოისმინეს ტექსტის აუდიო ჩანაწერი და მოსმენილი წინადადებით დააკავშირეს ილუსტრაციებთან. მოცემულ სიტყვათა ჩამონათვალში შემოხაზე უცნობი სიტყვები, შეადგინე ლექსიკონი. მოუსმინე ტექსტის აუდიო ჩანაწერს მეორედ, პაუზის დროს ეცადე გაიმეორო მოსმენილი ინტონაციით და სიზუსტით. მოისმინე ტექსტი და მოსმენილი ტექსტის მიხედვით დაასრულე ილუსტრაცია. კიდევ ერთხელ მოისმინე ტექსტი და ნაკლულის ტექსტი შეავსე საჭირო სიტყვებით. მოისმინე ჩანაწერი და გაიმეორე სიტყვები და წინადადებები. აქ ვიმუშავეთ წვილებში და მოსმენილი ტექსტზე დაყრდნობით კიდევ ერთხელ ბავშვებმა შეადგინეს წინადადებები, მარტივი წინადადებები. შემდეგი აქტივობა, გახლდა ტექსტზე მუშაობა. ეს იყო ტექსტის გაგება, მიზანი აქტივობის გახდა ტექსტის გაგება, გააზრება, ექოდ კითხვა. კითხვა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულებაა უცხოენის სწავლების დროს. ექოდ კითხვა, მასწავლებელი კითხულობს ტექსტის მონაკვეთებს, მოსწავლეები იმეორებენ ლექსიკურ მონაკვეთს და ლექსიკურ ერთეულებზე მუშაობენ. რა თქმა უნდა, აქაც ამინდის პროგნოზზე, თუ რას წარმოადგენს ამინდი, რას ნიშნავს პროგნოზი და ასე შემდეგ, ხაზი გაუსვით, რომ ყოველ წელიწად დროს აქვს თავისი განსაკუთრებული ამინდის პროგნოზი. ძირითადად ვიმუშავეთ კითხვის გაკვეთილზე, ტექსტზე სნეგურაჩკა, რომელიც არის მოცემული წიგნში. ეს იყო ტექსტთან შეჭიდება, სიღრმისეული წვდომა. საკვანძო შეკითხვა გახდათ, რა არის ავტორის სათქმელი, კითხვაში გაწაფმა გაბმული კითხვა, ანუ როგორ გამოუხატო პერსონაჟის გრძნობები, ემოციები, როგორ მოვახდინო მსმენელზე შთაბეჭდილება, აქტივობა გაგრძელებითი კითხვა და გამოკრებითი კითხვა. აქტივობის მიზანი, როგორც გითხარით, ტექსტის სიღრმისეული წვდომა იყო და შემდეგი აქტივობა უკვე კითხვების ფარბორბალა, როცა დასრულდა ტექსტის კითხვა, მოსწავლეები უკვე ერთმანეთს უსვამდნენ კითხვებს წაკითხულ ტექსტთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, აქაც ტექსტის კითხვამდე, ტექსტის კითხვის დროს დაიგეგმა აქტივობები, თითოეულ მოსწავლეს ინდივიდუალურად ტექსტის წაკითხვამდე გადაუგზავნე, უნდა გითხრათ, რომ ეს გაკვეთილი ჩატარდა ისტის კაბინეტში, გადაუგზავნე დავალება, რომ წელიწადის დროები და თვეები დაეწყვილებინათ, რომელსაც უნდა გითხრათ, ძალიან კარგად გაართვეს თავი. შემდეგ ტექსტის კითხვა და ყველაზე მნიშვნელოვანი ამ გაკვეთილზე იყო ანიმაციის ჩვენება. ბავშვებს ვაჩვენე ანიმაცია
ტექსთან დაკავშირებით, ანუ სნიგურაჩკასთან დაკავშირებით, ამ აქტივობის მიზანი გახდა ტექსტის გაგება, გააზრება, სიღრმისეული წვდომა, ინფორმაციის მოძიება, მსგავსება, განსხვავების შედარება და დახარისხება. გამოვიყენეთ ვენის დიაგრამა, კოგნიტურ სქემაზე მუშაობა. ბავშვებმა ამით შეიძინეს უნარი და ინფორმაციის კლასიფიცირებისა, მათ უკვე გამოკვეთეს რა იყო ტექსტში, რა იყო ანიმაციაში, ანუ ფილმში და ის საერთო ინფორმაცია, რომელიც ტექსტშიც აღმოაჩინეს და ფილმშიც. შემდეგი აქტივობა უფრო მხიარული იყო, ეს იყო ფერთა გამები, მხატვრული მხიარული ხატვა. მივაწოდე ბავშვებს რესურსი, აი ლინკები აქვე არის. ეს იყო ლიეთნი ძენი ზიმნი ვეჩერ და ბავშვებს თვითონ რესურსი წარნახობს, რომელი საღებავით, რომელი ფერით, რა საგანი უნდა გააფერადონ და უნდა გითხრათ ძალიან ხალისით მოეკიდნენ ბავშვები ამ დავალებას და წარმატებითაც შეასრულეს. მიზანი გახდათ ახალი სამიზნე გრამატიკის დამუშავება, ეს ძირითადად დაეთმო ზეცართავი სახელის არსებითი სახელთან შერწყმას, მათ დაგებას და სათანადო გამოყენებას, ანუ ბელი სნეგ, ზიმნი ვეჩერ, ლეტნი ძენ და ასე შემდეგ, ფერები და სქესებში და რიცხვში, სქესში და რიცხვში სწორად ათანხმებდნენ ბავშვები არსებით სახელს ზეცართავ სახელებთან. კომპლექსური დავალების შესასრულებლად აუცილებელი და მნიშვნელოვანი, ნუ ახლა რა თქმა უნდა ყველა საფეხურზე, მაგრამ დაწყებით საფეხურზე განსაკუთრებით, გახლდათ არსებითი სახელის სქესის სწორად გაგება, გრამატიკული კონსტრუქციებში სწორად გამოყენება და უშეცდომო მეტყველების უნარჩვევების განვითარება. ზუსტად ეს უწყობს ხელს. ანუ აქ მაქვს რამდენიმე მაგალითი, უბრალოდ თუ როგორ უნდა გამოიყენოს სწორად სქესი და მეტყველების დროს თვალყური ადევნონ თავიანთ მეტყველებას, რომ შეუსაბამონ სწორად სქესი არსებით სახელს. შემდეგი და ეტაპი გახლავთ, იგივე ისევ ვართ მეორე ეტაპზე, კომპლექსური დავალებისათვის მომზადება. სწავლობთ თამაშით, აი ეს იცით, რა თქმა უნდა, ყველასათვის ცნობილი ციფრული რესურსია, სადაც ბავშვებს აქვს შესაძლებლობა თავიანთი ფანტაზიით შექმნან ნებისმიერ მათთვის საინტერესო თემაზე ილუსტრაცია, ნახატი და ასე შემდეგ. ამ აქტივობის მიზანი გახლდათ მოსწავლეთა მოტივირება, მათი ჩართულობა. ვცდილობდი ინსტრუქცია მკაფიოდ და მარტივად მიმეწოდებინა, პრაქტიკული უნარჩვების გამტკიცება, რა თქმა უნდა, ისტის კაბინეტში მოვახდინეთ. ციფრული ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ამ გაკვეთილზე, ციფრული რესურსების გამოყენების უნარჩვევების განვითარება, რაც მთელ კლასთან ერთად გავაკეთეთ. ანუ ჩართული იყო, მადლობა იმისათვის სკოლას, რომ ნამდვილად გვაქვს ამის საშუალება, რომ ყველა მოსწავლე თავის ინდივიდუალურ კომპიუტერთან ზის და მუშაობს, როდესაც მსგავს გაკვეთილებს ვატარებთ. კომპლექსური დავალების წარდგენა, ანუ პრეზენტაცია, კომპლექსური დავალების პრეზენტაცია კითხვების დახმარებით. მე მინდოდა ნაბიჯ-ნაბიჯ, რა თქმა უნდა, ეს იგივე როგორც სკაფოლდინგის მეთოდით, ბავშვებს დახმარებოდი. ეს მათთვის პირველი იყო, ძალიან უნდა გითხრათ, რომ პასუხისმგებლობით მოეკიდნენ ყველაფერ ამას, მაგრამ ჰქონდათ რაღაცნაირი ემოციური ღელვა, ამიტომ ვცდილობდი დახმარებოდი მათ. აი ასეთი კითხვებით, მაგალითად, რამდენჯერმე მოგვიწია დავალებების შესწორება, დახმარება. უკაცრავად? და ამიტომ აი ასეთი კითხვები, თრითა როგორ გააუმჯობეს დავალების პირველადი ვარიანტი, რა მოგეწონა, არ მოგეწონა დავალების შესრულებისას, რა მნიშვნელობა ქონდა შენთვის ამ დავალებას, როგორ გამოიყენებ ამ ცოდნას მომავალში, როგორ შეაფასებდი შენს მიერ შესრულებულ დავალებას. და რა თქმა უნდა, თვითშეფასების ბარათი, სადაც მოსწავლეებმა დავალების შესრულების შემდეგ 1-2 წინადადებით შეაფასეს თავიანთი დავალება და აღნიშნეს, თუ რა მისცა მათ ამ დავალებაზე მუშაობა. როგორც უკვე გითხარით, ციფრული რესურსის გამოყენებით უნდაც გაეკეთებინათ ილუსტრაცია იმ საყვარელ წელიწადის დროზე, რომელიც უყვარდათ და უნდა გაეკეთებინათ, რა თქმა უნდა, ზეპირი მეტყველებად. Ну, ზეპირად წარმოერჩინათ თავიანთი
თავი. აი პირველი მოსწავლის პრეზენტაცია, რომელმაც საფული აირჩია, აი ასე შექმნა ციფრული რესურსი. უნდა გითხრათ, რომ აი ხედავთ ეს პატარა დამხმარე ელემენტები, რომელიც მოსწავლეს დარჩა ნახატზე, რესურსზე, რომელსაც რა თქმა უნდა ყურადღებას არ ვაქცევთ. რა თქმა უნდა ხმაც დაადო, ანუ და მოусმინოთ აბა პირველ ბავშვს. Калдатенос, матхмарис, мис бавшус. Калдан ту газиарет да мохмис аудиос чаутавт, мат შემთხვევაში გამოჩდება. Ма. Авикет. А, თავიდან გავაზიერო? Ахло. Час укацрават. А экрани არ არის გაზიარებული, თქვენ ჩანხართ. Შემიძლია მე გავაზიარო თუ აუდიოს გაზიარების პრობლემა გაქვთ? დიახ, თუ დამეხმარებით. ახლა გამოჩნდა ეკრანი. Здравствуйте, меня зовут Георгий. Я люблю всех. Мадлоба. Меня годами больше всего мне нравится лето. Там все зеленое, трава, деревья, кусты, жарко, светит яркое солнце. Я, летом я люблю ходить на море плавать, загораться. Летом же у нас каникулы. Лето начинается с международным детским днем, это 1 июня. В этот день мы в школе делаем утренник, а после школы мы все вместе идем в парк на карусели. В этот день нам бесплатно раздают мороженые сладости. Летом я обычно хожу в шортах, а по вечерам играю в футбол с друзьями. А в августе я еду в Кутаиси к бабушке. Вот почему я считаю лето самым веселым времена года. Вот. Кацрават, შემდეგ слайдზე გადახვალთ, ბარე მაქედან გავაგრძელებთ. И მითხარით ხოლმე და მე გადავა. Хо, ай, გადადით ახლა შემდეგ. Пока. აი ეს იყო მოსწავლის პრეზენტაცია. რა თქმა უნდა, თითოეულ მოსწავლეს მივეცი შეფასება, დავალების პირობის შექმნა, რესურსი გააკეთა ზეპირი. პრეზენტაცია უნდა გითხრათ, რომ ქონდა გრამატიკული შეცდომები საუბრის დროს, რასაც მივეცი უკავშირი და შემდეგ დავალების შემდეგისთვის გაითვალისწინებს მოსწავლე. მე მაქვს 4-ვე წელიწადის დროზე პრეზენტაცია. არ ვიცი რამდენად ჩავეტევი დროს შირო 4-ვე გაჩვენოთ. თუ შეიძლება შემდეგ სლაიდზე გადადით, ბოდიშს გიხდით, რომ თქვენ მოგიწიათ ამის გაკეთება. აი, ეს შემდეგი სლაიდი არის ზამთარი. მოდით მეორესაც მოусმინოთ და შემდეგ ორს აღარ მოусმენთ, დროში რომ ჩავედიოთ. Я люблю зиму. Зимой очень красиво. Идет снег, в воздухе кружатся белые снежки. Все вокруг белое, морозно. Солнце светит, но не греет. Воздух холодный, чистый. Зимой мы играем в снежки и катаемся на санках. Это так здорово. Я зимой надеваю теплую куртку, перчатки, шарф и теплые сапоги.
И я иду на каток. Знаешь, еще почему я люблю зиму? Потому что у меня в декабре день рождения. Мне дали подарок, и я счастлив, это веселый день. И знаете, еще почему я люблю зиму? Потому что в зиме Новый год. Дед Мороз приходит, дарит нам подарки. И мы радуемся. Шендеги слайди, უნდა გითხრათ, რომ მოსწავლეს, რა თქმა უნდა, გვაქვს მიზეზის არასწორად გამოყენება, ზიმე, ზიმოი და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც ნახეთ, რესურსიც როგორც შეძლო შექმნა, ასე რომ შესაბამისად შეფასდა მისი დავალებაც, შეუძლია ბავშვს იმეთყოლოს, თუმცა რა თქმა უნდა, გრამატიკული შეცდომები თითქმის ყველა მოსწავლესთან ჰქონდა, მაგრამ საერთო შედეგი, საერთო ჯამში მოსწავლებმა თავი გაართვეს დავალებას. Я хочу შემდეგ слайдებზე გადავიდეთ, ის ორი პრეზენტაცია გამოვტოვეთ, უბრალოდ ვიტყვი რომ ეს იყო პრეზენტაცია შემოდგომაზე, მოსწავლემ ძალიან კარგად ყველაზე სუფთად გააკეთა ციფრულ რესურსზე, კარგად იმუშავა, ხმაცა და ყველაფერი კარგად გააკეთა, შესაბამისი საგნები, შესაბამისი ფერები, ღრუბლები, ყველაფერი ძალიან კარგად გააკეთა, შემდეგი იყო გაზაფხული, აბა შემდეგი რესურსი, რა თქმა უნდა თითოეულ ბავშვს შეფასება მივეცით, აი შემდეგი გაზაფხული, მოსწავლემ მაგაც ძალიან კარგად, თუმცა ჰქონდა ძალიან სერიოზული შეცდომები მეტყველებაში ამ მოსწავლესთან, მაგრამ ძალიან დიდი მონდომებით და ძალიან დიდი სურვილით ხალისით ჩაერთო დავალებაში ბავშვი, ასე იყო კლასის ძირითადი ნაწილი. თითქმის ყველა მოსწავლემ გაართვა თავი, მეტნაკლებად რა თქმა უნდა, მაგრამ ჩართულობა ნამდვილად იყო საუკეთესო. Дях, да, შემდეგი პრეზენტაცია აღარ აი და შემდეგი, ну, რა თქმა უნდა, კომპლექსური დავალების დადებითი და მნიშვნელოვანი მხარეები. მოსწავლეებში აღზრდა და გაზარდა შინაგანი мотиваცია. ბავშვებში გამოიწვია დაინტერესება, ჩართულობა და აქტიურობა. მოსწავლეები დაეუფლნენ ციფრულ რესურსს და შექმნეს პროდუქტი. პასუხი გასცეს საკვანძო სიტყვებს და გააკეთეს ზეპირი პრეზენტაცია. იპოვეს და გამოასწორეს დაშვებული შეცდომები. ამას აუცილებლად მინდა გაუსვა ხაზი, იმიტომ რომ ეს ხდებოდა კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის ყველა ეტაპზე, როგორც დასაწყისში, ისე შუალედურ ეტაპში და რა თქმა უნდა, პრეზენტაციის შემდეგაც მოგვიწია მუშაობა დაშვებულ შეცდომებზე, რომლებიც თანდათან გამოასწორეს. დაეხმარნენ ერთმანეთს, შეაფასეს ერთმანეთი კრიტერიუმებზე დაყრდნობით, მოსწავლეებმა შეძლეს დეკლარირებული ცოდნა პირებისეულ და პროცედურულ ცოდნად წარმოეჩინათ. რა სირთულეებს წავაწყდი, რამ დამაფიქრა. მოსწავლეები განსხვავდებიან ერთმანეთისაგან თავიანთი უნარებითა და შესაძლებლობებით, ამიტომაც საჭიროა თითოეული მოსწავლის ინდივიდუალური საჭიროებების გამოკლება და უფრო მეტი ინდივიდუალური მუშაობა მათთან. ანუ დიფერენცირებული მიდგომა ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით, როდესაც კომპლექსურ დავალებაზე მუშაობ, იმიტომ რომ ყველა მოსწავლეს ერთნაირად არ შეუძლია გაიგოს ინსტრუქცია, გააკეთოს ისე როგორც მოითხოვს დავალების პირობა, მაგრამ ის რასაც გააკეთებს, ის როგორც გააკეთებს, იმას რასაც შეძლებს, თუ არ დავინახავთ და თუ არ დავაფასებთ, თუ არ დავეხმარებით მას, საერთოდ ჩაუკლავთ მომავალში ალბათ სწავლის ან რამის კეთების სურვილს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია უნდა გაუსვა ხაზი იმას, რომ რამდენად რესურს, რამდენად ბევრ რესურს და მრავალფეროვან რესურს შესთავაზებ მოსწავლეს იმისათვის, რომ შეძლოს თავის წარმოჩენა უფრო მარტივად და ხალისით იმუშაოს კომპლექსურ დავალებებზე. უნდა გითხრათ, რომ მოსწავლეებს მოეწონათ ამაზე მუშაობა, კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა, შექმნეს პროდუქტიც, რა თქმა უნდა, დაგვესტრო სკოლის შეფასების ჯგუფის გაკვეთილზე, რომელმაც მისცა მოსწავლე, როგორც მოსწავლეებს, ისე მე უკავშირი და ვფიქრობ მომავალში გავაგრძელებ ამ ხრივ მუშაობას, ასევე გავაკეთე იგივე კომპლექსური დავალება პარალელურ კლასში, რომელშიც პარალელურ მეხუთე კლასში და შემდგომშიც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსწავლეებმა თავიანთი ხელით გააკეთონ შექმნა პროდუქტი და გააკეთონ ცოდნის ტრანსფერი რეალურ ცხოვრებაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დღეისათვის. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და ბოდიშს ვიხდი ტექნიკური ხარვეზისთვის.
მადლობა, კავედონო ასმად, ნუ ტექნიკური ხარბეზები ყოველთვის ხდება ხოლმე დისტანციურ რეჟიმში, როცა